დიდება ჩვენს უფალს იესო ქრისტეს. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო და ვაგრძელებთ ჩვენ საუბარს წყალდასხმით და წყალყურებით ნათლობებზე, რომელთაც еді შეჭელიძე ამართლებს სხვადასხვა არგუმენტებით თავის ნაშრომში სული ცხოველი. დღეს ჩვენ ვისწრებთ აღმოსავლელი იერარქისა და კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს წარმომადგენელთა დამოკიდებულების განხილვას ლათინური, ანუ წყალყურებითი და წყალდასხმითი ნათლობების მიმართ. еді შეჭელიძისგან საკმაოდ მწარედ მოხვდა კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს და არა მარტო მას, არამედ მთელ აღმოსავლელ იერარქებს, რომლებიც დასხმით ყურებით ნათლობას ლათინურს უწოდებენ და კატეგორიულად უარყოფენ. თავად განსაჯეთ, აი რა არის ნათქვამი კონსტანტინოპოლის ეკლესიის საპატრიარქოს და სინოდის სინოდალურ გულმოსავლელ ეპისტოლეში რომის პაპ ლეონ მე-13-ის 1894 წლის 20 ივნისის ენციკლიკის გამო ეკლესიათა შეერთების შესახებ. ეს არის 1895 წელი. ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესია, ნათქვამია ამ ეპისტოლეში. ყოველთვის მზად არის მიიღოს ნებისმიერი წინადადება შეერთების შესახებ. ოღონდ თუ კი რომის ეპისკოპოსი ერთხელ და სამუდამოდ უარს იტყვის თავის ეკლესიაში შეტანილ სახარების საწინააღმდეგო ბევრ და მრავალფეროვან სიახლეებზე, რომელთაც გამოიწვიეს აღმოსავლეთისა და დასავლეთის ეკლესიების სამწუხარო გაყოფა. სანამ იგი თავის სიახლეებს ადგას, ხოლო მართლმადიდებელი ეკლესია დამკვიდრებულია საღმრთო და სამოციქულო გადმოცემებზე და ქრისტიანობის პირველი 9 საუკუნის დადგენებებზე, რომლებშიც დასავლეთის ეკლესიებიც ოდესღაც ერთი აზრისანი თანხმიერნი იყვნენ აღმოსავლეთის ეკლესიებთან, ყოველგვარი საუბარი შეერთების შესახებ ამაოდ და ცარიელია. რამე თუ წინააღმდეგობა ცხადზე უცხადესია. როცა ერთსა და იმავე ეკლესიაში ერთს წამს, რომ სულიწმიდა გამოვას მამისაგან, მეორეს კი რომ იგი გამოვას მამისაგან და ძისაგან, როცა ერთი სამგზის შთაფლავს წყალში, ნათლისღების საიდუმლოში, მეორე კი აბკურებს წყალს. ერთი გამოიყენებს აფუებულ პურს თაებრიო ევქარისტიის საიდუმლოში, მეორე კი უფუარს და ასე შემდეგ. როცა ამას ვამბობთ, ჩვენ სულაც არ გულისხმობთ იმ განსხვავებებს, რომლებიც განეკუთვნება საეკლესიო ტიპიკონებსა და წესდებულებებს, ასევე მათ რომლებიც ეხება საგალობლებსა თუ სამდელო შესამოსლებს და მისთანაც, რაც თავის განსხვავებულობაში როგორც ძველ დროში, ასევე ამჟამად ყველაზე ნაკლებად არღვევს სარწმუნოების არსობრივობასა და ერთიანობას. არამედ გულისხმობთ იმ არსებით განსხვავებებს, რომლებიც განეკუთვნება სარწმუნოების ღმრთილ გადმოცემულ დოგმატებსა და ეკლესიის მმართველობის ღვთისდაფუძნებულ კანონიკურ მოწყობას. თუ კი ღვთაებრივ მამათა და ღვთისშეკრებილ სოფლიო კრებათა სწავლებიდან დასავლენი დაგვიმტკიცებენ, რომ ოდესღაც მე-9 საუკუნემდე რომის მაშინ ჯერ კიდევ მართლმადიდებელი ეკლესია დასავლეთში სარწმუნოების სიმბოლოს დანამატით და ძისაგან გამოვას კითხულობდა, ან და უფუარ პურს იყენებდა ზიარების საიდუმლოში, ან მიიღებდა სწავლებას განწმენდ ცეცხლზე, ანუ სალხინებელზე, წყლის ყურებას წყალში სამგზის შთაფლის ნაცვლად, მაშინ თუ კი დასავლენი დაგვიმტკიცებენ ყოველივე ამას, ჩვენ არაფერი გვექნება სათქმელი. ხოლო თუ კი პირიქით ცხადი შეიქმნება, რომ დასავლეთის ეკლესიამ დაამახინჯა ესენი სხვადასხვა სიახლეებით, მაშინ ყრმათათვისაც კი ცხადი გახდება, რომ უფრო ბუნებრივი გზა გაერთიანებისკენ არის დასავლეთის ეკლესიის დაბრუნება ძველს მდგომარეობაში. რამე თუ სარწმუნოება არანაირად არ იცვლება დროისა თუ გარემოებათა ზეგავლენით, არამედ მარადის ერთი და იგივე რჩება. ერთი წმინდა კათოლიკე საყოველთაო და სამოციქულო ეკლესია 7 მსოფლიო წმინდა კრებლისა ნათლისღების საიდუმლოს აღასრულებდა სამგზის შთაფლით წყალში უფლისნების ამებრ. და დასავლეთშიც კი მე-13 საუკუნეში ჯერ კიდევ შენარჩუნებული იყო ნათლობა სამგზის შთაფლის გზით, რის შესახებაც ცხადად მოწმობენ იტალიის უძველეს ტაძრებში მრავლად გამბნეული წმინდა საღვთო სანათლავი ემბაზნი, მაგრამ მომდევნო დროში შემოიღეს მიღებული ყურება და გადასხმა პაპისტურ ეკლესიაში, რომელიც დღემდე ამ ახალ შემონაღებში გიებს, რითაც კიდევ უფრო განავრცობს მის ქვეშ ისედაც პირდაღებულ უფსკრულს. ასე არის ნათქვამი აღმოსავლელ იერარქთა ამ ეპისტოლეში. გავეცნოთ კიდევ ერთ წყაროს. კერძოდ ეს არის რგული მოსავლელი ეპისტოლე, ერთი წმინდა საყოველთაო და სამოციქულო ეკლესიის და ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანის მიმართ. ეს არის 1858 წელი. ამ ეპისტოლეში ნათქვამია. ის იყო თავი იჩინა თუ თვითონ შუა დასავლეთის ეკლესიამ უბილწესი ნაშიერნი,
ნელ-ნელა ხელი მიყოს სხვადასხვა სიახლეთა დამკვიდრებასაც, რომლებიც უმეტესწილად სახარებაში ჩვენი მაცხოვრის ნათლად გამოხატულ ცნებებს ეწინააღმდეგებიან, რომელთაც მანამდე გულმოდგინედ იცავდნენ იმ ეკლესიებში, სანამ არ დაამკვიდრეს იმგვარი სიახლენი, როგორიცაა ყურება შთაფლის ნაცვლად. ღვთაებრივი ბარძიმისგან ერისკაცთა ჩამოშორება და მხოლოდღა პურის სახით, თანაც აფუებული პურის ნაცვლად უფუარი მაცით ზიარება და სხვა დარღვევები, რომელიც ჩამოთვლილი არის შემდეგ აი ამ ეპისტოლეში და შემდეგ ბოლოში ნათქვამია. ასე გაირკვნა ძველი სამოციქულო წესი თითქმის ყველა საიდუმლოს აღსრულებისა და ყველა საეკლესიო დაწესებისა. წესი, რომელსაც ოდითგანვე პყრობდა რომის ძველი, წმინდა და მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც მაშინ წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესიის უწმინდესი წევრი იყო. ამავე ეპისტოლეში შემდეგ ვკითხულობთ. მაგრამ ამაზე არ შეჩერებულა პაპიზმი. როდესაც ხელყოფდა იგი მშვიდობას ღვთის ეკლესიის, არამედ პირიქით ყველგან აგზავნიდა თავის ეგრეთ წოდებულ მისიონერებს, ყოველგვარი მზაკრობით ახსავსე ადამიანებს, რათა გადაელახათ მთები და ზღვები, თუნდაც ერთი ადამიანის მოსაქცევად, სინამდვილეში კი იმისთვის, რათა ესტუნებინათ მართლმადიდებელნი, შეეყვნათ მოძღვრება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, უკეთური დამატებებით შეეღწათ სიმბოლო წმინდისა სარწმუნოებისა, ზედმეტად მიეჩნიათ ღვთით გადმოცემული შთაფლვა ნათლისღების საიდუმლოში. აქედან კი გულისხმობ ყოფთ ძმანო და ჩვენო სულიერნო შვილნო, აგრძელებენ შემდეგ ეპისტოლეს ავტორები. რაოდენ დიდი მადლი მოჰფინა ღმერთმა ჩვენს ერთწმინდა საყოველთაო და სამოციქულო ეკლესიას, რომელიც ვითარცა ქმრის ერთგული დედა, გვზრდის უბიწო და შეურყონდა. წელში ნათქვამია, თვინიერად და მოწიწებით მიუგოთ ყველას, ვინც გთხოვთ თქვენი სასოების ახსნას. რით მივაგოთ უფალს ჩვენ ცოდვილებმა ყოველივე იმისთვის, რაც მან მოგვაგოთ ჩვენ. დაუშრეტელი მადლი ჩვენმა ღმერთმა თავისი სისხლით მოგვისყიდა და წმინდა მამათა უბიწო სარწმუნოებისათვის მთელი სულითა და გულით ჩვენი ერთგულების გარდა არაფერს ითხოვს, არაფერი სურს ჩვენგან მართლმადიდებლური ეკლესიისადმი ერთგულებისა და სიყვარულის გარდა, რომელმაც გშვა და არა ახალ გამოგონილი ყურებით, არამედ სამოციქულო შთაფლის ღვთაებრივი საბანელით აღვაღორძინა. ქრისტეს პატიოსანი ხორცით გვაყურებ ჩვენი მაცხოვრის მარადიული ახმის თანახმად და ვითარ ჭეშმარიტი დედა უხვად გვასმევს მის პატიოსან სისხლს, რომელიც ჩვენი და მთელი სამყაროს საცხოვნებლად დაღვარა. ამ 1858 წლის 6 მაისის ეპისტოლეს ხელს აწერენ პატრიარქები ანთიმოზი, კონსტანტინოპოლის პატრიარქი ანთიმოზი, ალექსანდრიის პატრიარქი იოროთეოსი, ანტიოქიის პატრიარქი მეთოდე და იერუსალიმის პატრიარქი კირილე. მათ გარდა ეპისტოლეს ხელს აწერენ კონსტანტინოპოლის პატრიარქის კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს სინოდის წევრები, ეპისკოპოსები, სინოდის მთელი შემადგენლობა, ასევე ანტიოქიის სინოდის ეპისკოპოსები და იერუსალიმის სინოდის ეპისკოპოსები. როგორ აფასებენ ლათინურ დასხმით ნათლობას აღმოსავლელი პატრიარქები, ანთიმოზი, კონსტანტინოპოლელი, იეროთეოს ალექსანდრიელი, მეთოდე ანტიოქიელი და კირილე იერუსალიმელი. და ამავე ეკლესიების სინოდებიც უამრავ ეპისკოპოსებთან ერთად. ისინი მას ლათინური ეკლესიის მიერ სხვა მწვალებლობებთან ერთად ნაშობ სიბილწის ნაშიერს უწოდებენ. ახლა ვიკითხოთ, ვინ შეიძლება იყოს ედიშერ ჭელიძისთვის ხსენებული აღმოსავლელი პატრიარქები მთელი მათი სინოდებით, თუ კი ისინი ლათინურ ყურებას ახალ გამოგონილად და უბილწეს ნაშიერად ხმობენ. ედიშერ ჭელიძისთვის ისინი ძველ მართლმადიდებელთა მსგავსად იქნებიან თავხედნი, ცრუნი, თავხედურად გამომწვევნი, ბაგემტყუარნი, ბორგავნი, ბოროტად მზრახვევნი, გაუკუღმართებულნი, თავგასულნი და სიბილწის მოძღვარნი. მეტიც ყველა ეს აღმოსავლელი პატრიარქი თავიანთი სინოდებით უნდა შერაცხოს ედიშერ ჭელიძემ ქრისტეს მკვლელებად და გადამშთაფლველებად. გადამშთაფლელთა და ქრისტეს მკვლელთა შავსიაშია კონსტანტინოპოლის პატრიარქი აგათანგელოზიც, რომელიც ნათლისღებასთან დაკავშირებულ თავის ეპისტოლეში 1829 წელს წერდა. სახელმწიფოებრიობის საზღვრებში მდებარე კაცობრიობის საქმეები დროისა და ვითარებების შესაბამისად მრავალჯერ ექვემდებარებიან ცვლილებას, მაგრამ ის, რაც საღმრთო და წმინდა მოციქულთა გადმოცემებით არის დამტკიცებული, უპირველეს ყოვლისა ჩვენი უბიწო სარწმუნოების დოგმატები და საიდუმლოებები დროის ცვალებადობას არ ექვემდებარებიან და ამაზე ფიქრიც კი დაუშვებელია. ამის უფლება არა აქვს თვით ანგელოზსაც კი, რადგან მცირედმა გადახრამად შეიძლება უდიდესი საფრთხე წარმოქმნას და მართლმორწმუნეთა სულები დააზიანოს, რომლებიც უფალმა გამოისყიდა თავისი უპატიოსნისის სისხლით.
ეს უნდა ითქვას წმინდა ნათლისღების საიდუმლოს შესახებაც, რადგან სხვა მხარეში მცხოვრებმა ღვთისმოსავმა მორწმუნეებმა ჩვენს ეკლესიას კითხეს, თუ რომელი ნათლობაა ჭეშმარიტი და რომელია უბიწო და შეუგინებელი, რადგან იმ მხარეში ამის შესახებ დაობდა ორი მღვდელმსახური, რომლებიც უთანხმოებაში იყვნენ ამ საკითხთან დაკავშირებით. ნათლისღების დროს ერთი მათგანი აღავსებდა წმინდა ემბას წყლით, აიყვანდა ყრმას ორივე ხელით და წარმოთქვამდა ინათლება მონახვრთისა, წარმოთქვამდა სახელს და მთლიანად შთაფლავდა წყალში. მაგრამ მეორე მღვდელმსახური ემბას მხოლოდ 1/13-ზე აღავსებდა, აიყვანდა მოსანათლავ ყრმას და შთაფლავდა მას წელამდე. მას ყრმა ეჭირა მარცხენა ხელით, მარჯვენათი კი თავზე წყალს აბკურებდა და პირველი მოწოდების დროს სახელითა მამისათა სამჯერ დაასხამდა და ასე აკეთებდა მეორე და მესამე მოწოდების დროსაც. ხსენებულმა ქრისტიანებმა ნათქვამია შემდეგ ეპისტოლეში, რომლებიც დაბნეულნი არიან და ბრკოლდებიან იმის გამო, რომ ამ მღვდელმოქმედებას ორი მღვდელი განსხვავებულად აღასრულებს და ერთმანეთში დაობს, პირველი ამტკიცებს, რომ სწორია ნათლობის მხოლოდ პირველი ფორმა, მეორე კი მიიჩნევს, რომ ის წესი, რომელსაც ის მისდევს, პირველისგან არაფერი განსხვავდება, არამედ უფრო უსაფრთხოა და უნებელია ყრმათათვის, ამ საქმესთან დაკავშირებით ჩვენ მოგმართეს და ჩვენს მსჯავრს მიანდეს განაჩენის გამოტანა და მოითხოვეს წერილობით დაგვედასტურებინა, თუ რომელი ამ ორი ფორმიდან ნათლობის საიდუმლოს ჭეშმარიტი და კანონიკური ფორმა. გარდა ამისა, მათ გთხოვეს უარ გვეყო ნათლობის ის წესი, რომელიც არ არის ჭეშმარიტი, რადგან მათ უკვე აღარ ძალუძთ ითმინონ ორაზროვნების სიბნელე და დაეჭვებულნი იყვნენ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს საიდუმლოსთან დაკავშირებით. ეს ღვთისმოშიში ქრისტიანი სწორად მიიჩნევენ, რომ მართლმადიდებლობიდან მცირედი გადახრაც კი სრულიად საწინააღმდეგო შედეგებამდე მიგვიყვანს. ამიტომაც მოვიწონეთ რა მათი ღვთისმოშიშებრივი თხოვნა, ნათქვამია შემდეგ ეპისტოლეში, რომელიც მათ ქრისტიანულ მოშურნეობას წარმოაჩენს საეკლესიო საიდუმლოთა შესრულებასთან დაკავშირებით, სულის სიღრმიდან ვაგვირგვინებთ მას ჩვენი ლოცვით. იერუსალიმისა და მთელი პალესტინის უნეტარეს და უწმინდეს პატრიარქთან, ბატონ ათანასესთან და მის თანამსახურ ძმებთან ერთად, წინამდებარე საპატრიარქო და კრებითი მიმართვით ვადასტურებთ, რომ ღვთაებრივი და წმინდა ნათლისღება, როგორც ყველგან, ასევე ხსენებულ ქრისტიანებთანაც უნდა აღსრულდეს ძველი საეკლესიო დადგენილებისა და კანონიკური წესის მიხედვით. კერძოდ, ემბაზის წყლით ავსების შემდეგ მღვდელი ხელზე აიყვანს მოსანათლავ ყრმას და მოწოდებით ინათლება მონახვრთისა სახელითა მამისათა, ჩააყვინთინებს, ანუ შთაფლავს მას სრულიად და ფრთხილად წმინდა ემბაში ისე, რომ თავიც კი დაიფაროს წყალში. ხოლო იმის შემდეგ, რაც აღმოიყვანს, იტყვის ამინ. შემდეგ შთაფლავს მას მეორედ და იტყვის და ძისათა და როგორც კი აღმოიყვანს იმ წამსვე იტყვის ამინ. შთაფლავს რა მესამედად სიტყვებით და წმიდისა სულისათა აღმოიყვანს და იტყვის ამინ. სწორედ ასეთი ნათლობა მიიჩნევა სრულ სახარებისა და მოციქულთა კანონების შესაბამის და უფლის მიერ მოციქულებისთვის მიცემული მცნების თანხმიერ ნათლობად, რომელმაც ბრძანა წარვედით და მოიმოწაფენით ყოველნი წარმართი და ნათლსემდით მათ სახელითა მამისაითა და ძისაითა და სულისაწმინდისაითა. უფალმა თქვა ნათლსემდითო და არა აბკურებდითო ან დაასხამდითო, რადგან სიტყვების ნათლსემდით პირდაპირი მნიშვნელობა და აზრი სხვა არაფერში მდგომარეობს, თუ არა მოსანათლავის შთაფლვაში. მარტივად რომ თქვათ, ნათქვამია შემდეგ ეპისტოლეში, მის ჩაყენთვაში ისე, რომ წყალმა სრულად დაფაროს იგი. და როგორც მოციქულთა კანონები და კრებათა განწესებები გვამცნობენ წმინდა ნათლისღების შესახებ, ყოველი შთაფლისა და აღმოყვანის დროს მკაფიოდ უნდა ითქვას წმინდა სამების ერთ-ერთი იკოსტასის სახელი. ის, ვინც სხვაგვარად მონათლავს, უნდა დაემხოს თავისი პატივიდან წმინდა მოციქულთა 59 კანონის შესაბამისად. ამრიგად, აი რას იცავს აღმოსავლეთის ჩვენი მართლმადიდებლური ეკლესია წმინდა ნათლისღების სრულ და ჭეშმარიტ საიდუმლოსთან დაკავშირებით, რომელიც არიგებს, ასწავლის და უბრძანებს ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანსა და მათაც განუხრელად ასე აღასრულნეს საიდუმლო. წელამდე შთაფლვა, მარჯვენა ხელით ყრმის თავზე ბკურება და არასწორი და მიუღებელია, რადგან არანაირად არ არის დამტკიცებული ძველი საეკლესიო გადმოცემებით და სრულიად მიუღებელია ჩვენი აღმოსავლური და მართლმადიდებლური ეკლესიისთვის. ის ეწინააღმდეგება მოციქულთა და კრებათა კანონებს, არ ვერთვით ჩვენი უფლის მცნებას ნათლისღებასთან დაკავშირებით, როგორც ეს ზემოთ იყო ნათქვამი. ამიტომაც ასკვნიან დასასრულ აღმოსავლელი იერარქები, ის ვინც ყოველდღიურობაში მისდევს და იცავს ეკლესიისთვის ამ მიუღებელ და არასწორ მოქმედებას და არ გამოსწორდება, უნდა დაექვემდებაროს მოციქულთა მიერ დაწესებულ ეპითიმიებს. სწორედ ამის დასამტკიცებლად წერთ წინამდებარე საპატრიარქო მიმართვასაც. ეს არის 1829 წელი, სექტემბრის თვე. ხელს აწერენ აგათანგელოზი, კონსტანტინოპოლის არქიეპისკოპოსი,
იერუსალიმის პატრიარქი ზაქარია, დერპის არქიეპისკოპოსი ნიკიფორე და სხვები. ნათლობის საიდუმლოსთან დაკავშირებით პატრიარქ აგათანგელოზის მსგავსი განკარგულებები გაუწიათ კალინიკე ნიკიელს და გრიგოლ სმირნელსაც. ეს მასალები თქვენ შეგიძლიათ ნახოთ კონსტანტინოპოლის პატრიარქთა ეპისტოლეების ორტომეულიდან, რომელიც კონსტანტინოპოლში გამოიცა 1898 წელს. განსაკუთრებით საყურადღებოა კონსტანტინოპოლში პატრიარქ კირილე მეხუთეს ლუკარესის დროს კრებითად მიღებული განჩინება ლათინთა დასხმით ყურებითი ნათლობის გამო, რომელსაც ხელს სამი აღმოსავლელი პატრიარქი აწერს. კერძოდ, კონსტანტინოპოლის 1756 წლის ადგილობრივი საეკლესიო კრების განსასწრებაში ნათქვამია. სული საცხოვნებლად ბოძებულ მრავალ საშუალებათაგან პირველი და უმთავრესი უფლის მიერ წმინდა მოციქულთად მიბოძებული ნათლისღებაა. რადგანაც 9 წლის წინათ წამოიჭრა საკითხი შეწყნარებული ყოფილიყო თუ არა ჩვენსკენ გადმოსულ იმ ერეტიკოსთა ნათლობა, რომლებიც წმინდა მოციქულთა, ღვთაებრივ მამათა და წმინდა კათოლიკე საყოველთაო და სამოციქულო ეკლესიის გადმოცემათა საწინააღმდეგოდ ასრულებენ ნათლისღებას, ჩვენ, ვინც ღვთისწყალობით მართლმადიდებლურ ეკლესიაში აღვიზარდენით, წმინდა მოციქულთა და ღვთაებრივ მამათა კანონებით ხელმძღვანელობთ და ვიცით, ჩვენი ერთხელ წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესიის საიდუმლო განსაზღვრავთ. ერთი ღვთაებრივი ნათლობის მიმღებნი ყოველივე ერეტიკულს, რაც ისე არ აღესრულება, როგორც ეს სული წმინდა მამცნო მოციქულებს და რაც დღემდე უსწრაფოდ აღესრულება ქრისტეს ეკლესიაში, გარყვნილ კაცთა გამონაგონად და მოციქულთა გადმოცემების საწინააღმდეგოდ მივიჩნევთ, საყოველთაო აღიარებით. მათ ზიზღით უკუაგდებთ და მათგან ჩვენსკენ გადმოსულ მოუნათლავთა და განუწმენდელთა თანასწორად მივიჩნევთ. მივდებთ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მცნებას, რომელმაც უბრძანა თავის მოწაფეებს მოენათლათ ყოველი სახელითა მამისათა, ძისათა და სულისა წმინდისათა. მივდებთ მათ, რომელთაც განაწესეს მოსანათლავთა სამგზის შთაფლვა და თითოეულ შთაფლაზე წარმოთმა წმინდა სამების ერთ-ერთი პირის სახელისა. წმინდა და მოციქულთა სწორის დიონისეს სიტყვისნაირ, რომელიც ბრძანებს, რომ მოსანათლავი უნდა მოინათლოს განშიშვლებული ემბაში ნაკურთხი წყლითა და ზეთით და ღვთაებრივ პირთა მოწოდებით. ვინც მონათლული არ იქნება სამგზის შთაფლითა და ყოვლადწმინდა სამების პირთა მოწოდებით თითოეულ შთაფლაზე, ნათქვამია ეპისტოლეში. არამედ ნებისმიერი სხვა სახით მართლმადიდებლურ ეკლესიაში მოქცევის შემთხვევაში მოუნათლავად ჩაითვლებიან. ხელმძღვანელობთ რა ზემოთხსენებული წმინდა და ღვთაებრივი დადგენილებებით, ნათქვამია შემდეგში. ერეტიკოსთა ნათლობას იგულისხმება ლათინური წყალკურება, როგორც წმინდა მოციქულთა და ღვთაებრივ დადგენილებათა საწინააღმდეგოს სრულიად გაუცხოებულს, მათგან როგორც უცხოს განბანვისა და წმინდა ამბროსისა და დიდი ათანასეს უთესამებ სრულიად უსარგებლოს, რასაც არავითარი სიწმინდე არ შეუძლია მეანიჭოს მოსანათლავს და ოდნავადაც კი არ ემსახურება ადამიანის ცოდვათაგან განწმენდის საქმეს, ზიზღის და უარყოფის ღირსად მივიჩნევთ, ხოლო მოჩვენებითად ვითომ მონათლულებს მართლმადიდებლური ეკლესიის მოქცევის შემთხვევაში ვიღებთ როგორც მოუნათლავებს და ყოველგვარი ეჭვით გარეშე გადავნათლავთ მათ. ხელს აწერენ ამ ეპისტოლეს კირილე პატრიარქი კონსტანტინოპოლისა, მათე პატრიარქი ალექსანდრიისა და იერუსალიმის პატრიარქი პართენი. მას ხედავთ, რას ბრძანებენ აღმოსავლელი პატრიარქები ლათინური დასხმით ყურებითი ნათლობის გამო. ამგვარი ნათლობა წმინდა კათოლიკე საყოველთაო და სამოციქულო ეკლესიის გადმოცემათა საწინააღმდეგო არისო. და მათ გარყვნილ კაცთა გამონაგონად და მოციქულთა გადმოცემების საწინააღმდეგოდ მივიჩნევთ. ამიტომაც საყოველთაო აღიარებით ზიზღით უკუაგდებთ მათ და მათგან ჩვენსკენ გადმოსულ მოუნათლავთა და განუწმენდელთა თანასწორად ვაღიარებთ. რა შეიძლება ითქვას ამაზე მკაფიოდ? სხვა კიდევ როგორ შეიძლება უარყოთ დასხმითი ნათლობა? აღმოსავლელმა იერარქებმა ელიშერ ჭელიძისგან განსხვავებით ის გარყვნილ კაცთა გამონაგონად და ზიზღით უკუსაგდებ ჩვეულებად მიიჩნიეს. რას დაიმსახურებენ ელიშერ ჭელიძისგან აღმოსავლელი პატრიარქები მათი ამგვარი განცხადების გამო? მოდი ვიხელოთ ელიშერ ჭელიძის მსჯელობა. მამის ძისხა და სულიწმინდის სახელის მიმართ სამგზისი დასხმით მონათლული შთაფლითად გადანათლა, ანუ გადაშთაფლა, წერს ელიშერ ჭელიძე, ურყევი საეკლესიო ჯგუფები წარმოადგენს უთუოდ და უპირობოდ მხოლოდ და მხოლოდ მეორედ ნათლობას და სხვას არაფერს. ამ მოქმედების ჩამდენი კი საუფლო განგებულების წინაშე წარმოჩნდებიან როგორც ანაბაპტისტური, ანუ მეორედ ნათლობითი სიბილწის სრულიად გამზიარებელნი, რაც ხსენებულ პირთა ნამდვილ სახელს და სახელს ზედმიწევნით გვიდგენს და განგვისაზღვრავს. მას თუ ჭეშმარიტების წინაშე აგრძელებს ელიშერ ჭელიძე. მაცხოვრის თქმისებრ ვკითხავთ მათ, რაი არის სახელი თქვენი.
ვალდებულნი არიან შეიკდიმონ და სიწყრფელით მოგიგონ. მეორედ მნათვლელი არს სახელი ჩვენი. და ოპონენტი აკეთებს ასეთ გამანადგურებელ დასკვნას. აი ესაა ჩვენს მიერ ზემოთ რამდენიმე გზის ნახსენების უმთავრესი, რასაც როგორც მიუთითებთ, განსაკუთრებული შეწრიალებით და ძრწოლით ფარავენ ეს ცრუნი. რაჟამს მათეული ბოროტად თხზული პაექრობითი ფარდაგების იჭრელეში აჩუმატებენ საკუთარ მეორედ ნათლობას, ანუ გადაშთაფლობას. რა ხდება? რატომ იჩენენ ესოდენ გაფაციცებას? რად არიან ეგზომ უკიდურესად დადარაჯებულნი, რომ ყველას თვალყურისგან ყოვლითურთ მიმალონ თავიანთი ნამდვილი სახე და სახელი. სიკვდილივით რატომ უფრთხიან ამ სახელის სხვათა წინაშე გამჟღავნებას? სვამს კითხვას ედიშერ ჭელიძე და თვითონვე პასუხობს. მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენი წინა პუბლიკაციიდან, აქ იგულისხმება ედიშერ ჭელიძის ნაშრომი ეკლესიას ძალეუფლისა, სრული იმედის გადაწურვით, მათთვის იმედის გადაწურვით შეიტყვეს მართლმადიდებელი ეკლესიის უცვალებელი დოგმატი. მეორედ მნათვლელი იგივეა, რაც მაცხოვრის ხელმეორედ ჯვარცმელი. ცოტა ქვემოთ ავტორი კიდევ ერთხელ უბრუნდება ამ დებულებას და ამბობს: უაღრესად კაფიოდ და აზრგამჭირვალედ არის ჯულდებული, რომ მამის ძის და სულიწმიდის სახელით მონათლული კვლავ მამის ძის და სულიწმიდისადმი მონათლა ესაა მეორედ ნათლობა და მაცხოვრის ხელმეორედ ჯვარცმელობა. ედიშერ ჭელიძის ნაშრომის სრული ცხოვრველი გვერდი 119-დან 121-ის ჩათვლით. მაგრამ რას დაიმსახურებს თვით ედიშერ ჭელიძე ყველა ზემოთხსენებულ იერარქთაგან? საუკუნო შეჩვენებას და ანათემას, როგორც ძველი საეკლესიო წესის შემრყნელი და ლათინური სიახლეთა დამცველ დამამკვიდრებელი. მაგრამ ეს კიდევ არაფერი. ედიშერ ჭელიძის ამ საშინელი ბრალდების ქვეშ ექცევიან არა მარტო ხსენებული აღმოსავლელი პატრიარქები, მიტროპოლიტები, არქიეპისკოპოსები, ეპისკოპოსები და სხვა მომსახურები, არამედ რუსულ ბერძნული ეკლესიის მიერ წმინდანებად შერაცხილი მოღვაწენიც, რომელთა შორის არიან კოლივადება წოდებული ათონელი მამები, ნიკოდიმე მთაწმინდელი, ათანასე პაროსელი და სხვები. ასევე თავისი დროის უგანათლებულესი და სახელმოხვეჭილი თეოლოგი ევსტრატე არგენტისი. ესენი ყველანი არიან ედიშერ ჭელიძის შავ სიაში, რადგან ყველა მათგანი ყურებით, სხურებით ნათლობის უარმყოფელია. და არა მარტო უარმყოფელი, არამედ ამგვარად მონათლულთა თავიდან ნათლობის კატეგორიულად მომთხოვნის. მაშასადამე ედიშერ ჭელიძის ვერდიქტით მაცხოვრის ხელმეორედ ჯვარცმელნიც, თავხედნიც და დედა ეკლესიას შემეზრილი უძღები შვილნიც. არ გჯერათ? მაშ მოდით დავწუნდეთ ამაშიც და ჩვენს მომდევნო ვიდეო ლექციაში განვიხილოთ კოლივადელი ბერების, კოლივადელი ათონელი მამების სწავლება ნათლისღების შესახებ და გავეცნოთ მათ დამოკიდებულებას ლათინური დასხმით ყურებითი ნათლობისადმი. დღეს ამით დავამთავროთ, ფარავდეთ უფალი, დაგლოცოთ ღმერთმა, ამინ.